გურიაში განხორციელებული პროექტები დაათვალიერა დავით ნარმანიამ მინისტრმა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში სოფელ ლიხაურის რეაბილიტირებული გზა და ხიდები მოინახულა. აღნიშნული სამუშაოები რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდის ფარგლებში 2013 წელს შესრულდა. დავით ნარმანია ასევე დაინტერესდა ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში სოფელ ხიდისთავში ნოდარ დუმბაძის სახლ-მუზეუმისკენ მიმავალი გზის რეაბილიტაციის საკითხით და შესრულებული სამუშაოების ხარისხს ადგილზე გაეცნო. მინისტრმა სოფელ ვაკიჯვარის რეაბილიტირებული საბავშვო ბაღიც მოინახულა. ვათვალიერებთ ყველა იმ პროექტს, რაც 2013 წლის განმავლობაში ხორციელდებოდა, ზოგიერთი მათგანი 2014 წელს იყო გარდამავალი და ესეა დაასრულა, როგორც საავტომობილო გზების, ასევე ხიდების მოწესრიგების თვალსაზრისით, საბავშვო ბაღები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამ პრიორიტეტმა წინ წამოიწია. მესამე პრიორიტეტად გვიზის რეგიონების პროგრამების დაფინანსების დგას საბავშვო ბაღები და ეს ბაღი ძალიან კარგი მაგალითია იმისა, თუ როგორ უნდა მოწესრიგდეს ბაღების ინფრასტრუქტურა. ჩვენ დავათვალიერეთ გზები, რომელიც გაკეთდა სოფლებში ცენტრალური, რომელიც არ ყოფილა დაახლოებით 40 წლის განმავლობაში. ამას აქვს დიდი მნიშვნელობა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი წარმოებები არის ამაზე დამოკიდებული, წარმოების გახსნა, თვითონ სოფლის განვითარება გზის გარეშე ფიზიკურად გამორიცხულია.